15 ივნისს მხოლოდ არქელებისთვის კიდევ ერთი გრანდიოზული კონცერტი გაიმართა. ქართული ნაციონალური ბალეტი სუხიშვილები მაყურებლის წინაშე გამორჩეული პროგრამით წარსდგა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. არქელებს განსაკუთრებული შესაძლებლობა ჰქონდათ შეეგრძნოთ ცეკვაში გადმოცემული ქართული ტრადიციებისა და თანამედროვეობის უნიკალური ერთიანობა. დეტალები ვნახოთ გვანცა ფიცხელაურის სიუჟეტში. 15 ივნისს ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში მხოლოდ არქელებისთვის კიდევ ერთი გრანდიოზული კონცერტი გაიმართა. ამჯერად არქელებს ჰქონდათ განსაკუთრებული შესაძლებლობა, რომ ცეკვაში გადმოცემული ქართული ტრადიციებისა და თანამედროვეობის უნიკალური ერთიანობა შეეგრძნოთ. ქართული ნაციონალური ბალეტი სუხიშვილები მაყურებლის წინაშე გამორჩეული პროგრამით წარსდგა, რომელიც სხვადასხვა უნიკალურ ნომერს აერთიანებს. დღეს გვაქვს ძალიან მაგარი ღონისძიება, სუხიშვილების 80 წლის იუბილე, რომელიც მხოლოდ არქელებისთვის ტარდება. ჩვენ ამით მცირედ მადლიერებას გამოხატავთ არქელებისთვის, რომლებიც გვენდნენ და შეიძინეს ბინა არქიში. ჩვენ ვაფასებთ იმას, რომ არქის გუნდის წევრები, არქელები განმეორებითაც ყიდულობენ ბინას და ეს წლიდან წლამდე იზრდება განმეორებით ბინის შეძენა. ზუსტად ეს ნდობა და ეს ერთგულება, რაც არქელებს გააჩნიათ ჩვენს მიმართ, ეს არის ჩვენი გარკვეული პასუხი მცირედი მადლიერების გამოხატულება, რა თქმა უნდა. ლეგენდარულ ანსამბლს წელს დაარსებიდან 80 წელი შეუსრულდა. ექსკლუზიურად არქელებისთვის მოწყობილ საღამოზე შესრულდა მთელი ამ პერიოდის მანძილზე შექმნილი საუკეთესო ქორეოგრაფიული კომპოზიციები. ღონისძიების ბილეთების გაყიდვიდან შემოსული თანხა კი სრულად ქველმოქმედებას მოხმარდება. ძალიან მიხარია, რომ ჩვენი კონცერტები, რომელიც ეძღვნება ჩვენი ანსამბლის დაარსების 80 წლის თავს, კომპანია არქის ეგიდის ქვეშ ხდება. პროგრამა თვითონ შევადგინეთ ამ 80 წლის მანძილზე საუკეთესო კომპოზიციებით, ჩვენი გაგებით, რაც კი კარგი დადგმულა 80 წლის მანძილზე. აქ არის როგორც ძველი კლასიკური პროგრამა ტრადიციული, ასევე ბოლო წლებში დადგმული ახალი ცეკვები და ძალიან გვიხარია, რომ არქელებთან ერთად და არქისთან ერთად დღესაც სწაულობთ ამ თარიღს. მადლობა სუხიშვილებს ასეთი დაუწყერი საღამოსთვის. 5 წელია რაც არქელი ვარ. ძალიან დიდი ბედნიერება ჩემთვის, რომ ამ გუნდის წევრი ვარ. ემოციებს ვერ ვმალავ. საერთოდ სუხიშვილები და მერე იქ ლაპარაკი ზედმეტია. ეს ახალი და ძველი ცეკვები ერთმანეთთან შერწყმულია. კოსტიუმები ძალიან შეესაბამება იმ ცეკვებს, რაც იყო და ძალიან აღფრთოვანებული ვარ. 45,000-ზე მეტი არქელისთვის კულტურული, საგანმანათლებლო და გასართობი აქტივობების ორგანიზება კომპანიის მყარ ტრადიციად ჩამოყალიბდა. სწორედ ამ მიდგომების ფარგლებში სპეციალურად არქის მაცხოვრებლებისთვის უკვე არაერთი შთამბეჭდავი ღონისძიება გაიმართა. მათ შორის ჯიფსი კინგსის კონცერტი, ქართული კინომუსიკის შედევრები, ლეგენდარული მიუზიკლი ჩიკაგო და სხვა. ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის ოჯახი. არქელების ერთი დიდი ოჯახი, ჩვენ ვქმნით იმ საზოგადოებას, სადაც ჩვენ გვინდა, რომ არქელები ერთად ცნობდნენ ერთ დიდ ოჯახად თავს. ზუსტად ამისთვის, რომ მოდიან ესეთ ღონისძიებებზე, ვიკრიბებით სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები სარქენში, გვინდა რომ ერთმანეთი გაიცნონ, ერთმანეთს დაუახლოვდნენ, ვიმეგობროთ, გვქონდეს ის ურთიერთობა, რომ გვიხაროდეს, როდესაც მათ შემთხვევით შევხვდებით და გავიგებთ, რომ ერთი ადამიანი თუ მეორე არის არქელი. ამიტომ ჩვენ ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ და მგონია, რომ უკვე რაღაც მიზნისკენ რამოდენიმე ნაბიჯი გადავდგით და ჩვენ გარვაგრძობთ ამისკენ სვლას. არქის მთავარი პრიორიტეტი არქელებზე ზრუნვაა და ამის ფარგლებში სხვადასხვა ინიციატივით ცდილობს მათი ყოველდღიურობა კიდევ უფრო კომფორტული გახადოს. მათ შორისაა ყველა დღესასწაულის ერთად აღნიშვნა და არქელების ერთმანეთთან დაახლოება. კომპანია მომავალშიც აპირებს თავის მაცხოვრებლებს შესთავაზოს დაუვიწყარი ემოციებით სავსე ღონისძიებები, რათა არქიში ცხოვრება სავსე იყოს სასიამოვნო მომენტებით და გამოცდილებებით.